საღამომში დობის მოგესალმებით ყველას. 17 საათი 19 წუთი შესრულდა სრულიად საქართველოში ეთერში თაკო მელიქიშვილი ეთერში რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად დღეს ძალიან საინტერესო გადაცემა გველოდება წინ სურს წარმოგიდგინოთ მშვენიერი ქაბოტონი ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმარი ეზოთერიკოსი პარაფსიქოლოგი სახალხო მკურნალი მინეროლოგი რუნოლოგი ქაბოტონი ცისმანი ქარაული მოგესალმებით საღამომ შვიდობის გულთბილი სალამი ჩემგან თქვენ. დიდი მადლობა ჩემო ძვირფასო, მეც მოგესალმები. ჩემი ემიგრანტების სახელით გიხდით დიდ მადლობას, იმიტომ რომ თითქმის მანქანა ვისაც ყავს უყველა თქვენ შენ გისმენთ, იქ ისინი ტკბებიან შენი. ეხლა მე თქვენ მოგისმენთ, იმიტომ რომ ძალიან ბედნიერია რომ არ დაიდარდოს ეთერში მოწეული ვარ და მე შემიძლია გამოვხატო ჩემი რჩევები, რომელიც ჩემს ხალხს უნდა დავიწყო. ყველას გამოგვადგება და ყველა გავითვალისწინებთ და ემიგრანტები ახსენეთ ახლა და მოდით მოვიკითხოთ ჩვენი ეთერის მეშვეობით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ემიგრანტი მსოფლიოს სხვადასხვა წერტილებიდან გვისმენს, ყოველთვის ერთგულად ჩვენთან ერთად არის და მე ვფიქრობ ძალიან გაახარეთ მათ თქვენი სტუმრობა ჩემს გადაცემაში და რაღაცნაირ ისეთი ორიგინალური, საინტერესო და სრულიად განსხვავებული გადაცემა იქნება. მე შემიძლია ახლა აღვნიშნო პირდაპირ ეთერში ის, რომ აი პირველად სტუმრობს ჩემს გადაცემას პარაფსიქოლოგი და მე მოდი დავიწყოთ აი ამით ორი ოდე სიტყვით. რა არის პარაფსიქოლოგი? პარაფსიქოლოგია არის მეცნიერება, ჩემო კარგო, რომელიც იკვლევს სამყაროს შემეცნებას, სამყაროს კანონზომიერებებს. ჩვენ გვაძლევენ სიცოცხლეს და არ გვაძლევენ კანონზომიერებების სწავლას. არ სკოლაში გვასწავლიან, არც ინსტიტუტში და არც მშობელი არ გვასწავლის, იმიტომ რომ მანაც დაივიწყა და ეს არ იცის. ამიტომ წლების უკან, დაახლოებით 30 წლის უკან დაივიწყე იმის ძიება, თუ სად იწყება და სამ ინტერესებდა. დიახ, როდის დაამყარეთ ეს კავშირი? დიახ, რა არის მიზეზი და მიზანი ადამიანის დაბადება დედამიწაზე, რომელიც ძალიან პატარა დროით ჩამოვდივართ, როგორც მივლინებაში 60-ეულ პლანეტაზე მოვდივართ, გავდივართ აი ამ ცხოვრებისეულ დროს და ვერე ისევ უკან ვბრუნდება. რა საოცრება ვიტყვი, ხო? დაბადება. დაბადება, სიტყვა დაბადებაში არის ორი სიტყვა: დედა და ბაბა. ნახეთ? ანუ დედისა და მამისგან შობილი შვილი მოდის და სტუმრობს დედამიწას. მეცნიერება რაღაც საოცრება, რომელიც გასწავლის იმ ენერგიების ათვისებას, მის შენდა სასიკეთოდ გამოყენებას, რომელიც სამყაროში ულევია და გაბნეულია. მას კიდევ ქვია მეტაფიზიკური ენერგიები, საკრალური ენერგიები, ანუ დაფარული ფიზიკური ის რაც ჩანს, მაგრამ მეტაფიზიკა ნიშნავს არსებული ფიზიკა, მაგრამ უხილავი. აი ეს ენერგიები არის უხილავი, რომელიც არის როგორც ძვირფასი ესეთი მოფრინავე წყინავი ანგელოზები, არის სიყვარულის ენერგიები, გამართლების, სიხარულის, იმედების, ინტერესის, ხვავის, ბარაქის, ფულსაც კი აქვს თავისი ენერგია, ყველაფერს თავისი ენერგია აქვს. თუმცა ადამიანი გამყავს ამ ენერგიებში თან სათანამშრომლოდ, ანუ იწყებენ ისინი თანამშრომლობას ამ ენერგიებთან, იხსნება პორტალები, იხსნება ჩაკრები, იხსნება ადამიანის აურა და იწყება ადამიანის აურას გახსნა. როგორ ხდება? აურა არის ძალიან ისეთი ბანალური სიტყვა, რომელიც ორი სიტყვისგან შედგება. გენეცვალე. აურა. აუ ეს არის შეფასება, რა არის მზის ღმერთი, ანუ სამყაროს სინათლის ღმერთი, ანუ ცოდნას ქვია რა. ერთმანეთს რომ ვეუბნებით ხოლმე რა ვეუბნებით, ვე სიყვარულებთ, ზეთამზეო, ნახეთ როგორი ქართველებს როგორი სიტყვები აქვს, ყოველ სიტყვაში იმდენი სიტყვა და ისეთი აურადებს, რომ თუ ადამიანი ნორმალურად იმეთყველებს და არ იტყვის შოკში ვარ, მე ვასება და ასეთი სიტყვები, რომელიც ქართულმა ენამ არ იცის და ჯდება ხოლმე როგორ ჯანგიანი ლურსმანი ლამაზ კედელზე ესეთი სიტყვები, მე როგორ სპეციალისტი, ანუ ჟარგონებით არ უნდა ისაუბროს ადამიანებს გაბედნიერებას და მათ განკურნებას სიტყვით. პირველი არის სიტყვა და სიტყვა არის. თქვენ კი ბატონო ვთქვით, რომ განკურნოთ ეს ადამიანები, თქვენ ბრძანდებით სახალხო მკურნალი და მაინტერესებს აი თქვათ მოვედი მე თქვენთან.
Seance. Tkveni msmeneli, me rogorc vitsi tkven ar giqvat es patsienti es sitqva, anu qvela is adamet tkveni msmeneli. Ki batono vinc ezevs bedniereps, vigatsa puls, vigatsa siqvarus da ase shemdeg. Da tkven khvdebit kho, anu misi stumrobis fonze am adamians ra sjirdeba. Is rom igive iqos bedniere, is rom ipovos siqvaruli, an sheleba qavs kide tsa qvelili adamiani, magram ar aris bedniere. Imtoro is misi metsqvili ar aris. Aris kali da katsi tsqvili da aris ro aiseti shemtkhovit gaitsnes da arian ertat sul chkubobe sul kamati aqts da mere alba chordebian zalyan mokle khashi. Mere es gogo isev sva adamians gaitsnobs imastanats aqs problemebi, imtoro rom is ver miizidavs tavis shesaferis metsqvile mamakatsis energetikas, imtoro chven energiebi aris chveni gangebeli zalebit ara fizikuri sxeulebi, kho? Mere kide autsilebeli ai amasinat kitkho ლოდი რომ 4 სტიქია ეს არის დედამიწაზე და საერთოდ ცაში წამყვანი ძალები წყალი ეს არის დინამიკა ადამიანის მოძრაობა მოქმედება როგორ ყובას აძლევს წყალს სამყაროს როგორ მოქმედებაში ხო თუ წევს და ფიქრობს რომ ბედი არ მაქვს და ცხოვრებაში არ მიმართლებს ხობერ ვერც გაუმართლებს ხო ამიტომ ვიკვლევ როგორ რამდენია წყალი 10 ერთეული უმაღლესია ნულოვანი უნდაფლესია ჰაერი კონტაქტი ღმერთთან ჰაერი არის სამყაროს დაცვა, სამყაროს ენერგიების პასუხისგებლობა ადამიანზე, აქტიური ანგელოზები, ჰაერი კონტაქტი სამყაროსთან. ვიკვლევ, როგორი კონტაქტი აქვს ამ ადამიანს. იქნებოდა საერთოდ კონტაქტი არ აქვს. თუ არ აქვს, უნდა უთხრა, რომ ეკონტაქტოს. წაიკითხოს ბრძნული წიგნები, თუ ხანდახან ტაძარში ციაროს. დილის ლოცვებით წაიკითხოს. ანუ ეკონტაქტოს რა არის კონტაქტი? შეიძლება სულ თავისი სიტყვებით ეკონტაქტოს, ხო? აი ეს არის ჰაერი. მიწ არის შემოსავლების ენერგია. ენერგეტიკა თუ ხშირად მიწაზე აფურცხებს და ჩემი დედა, ამის დედა, იმის დედა იგინება, ნამდვილად მას დედამიწა მხარს ვერ დაუჭერს, იმიტომ რომ დედამიწა შეგინებული ყავს. როდესაც ადამიანი მეორე ძმაკაც თუ მტერს დედას აგინებს, მე პირველად გავაჟღერებ ახლა ამას, პირდაპირ დედას აგინებს ჯერ ღვთისმშობელ მარიამს და მერე დედამიწას. არის ესეთი სიტყვა მატერიალური შემოსავალი. მატერ ეს ინგლისურად იქნება, გერმანულად, რუსულად თუ ქართულად არის დედა მაზა მატერ ხო? ანუ მატერიალური შემოსავალი არის პირდაპირ დამოკიდებული დედამიწა როგორ უჭერს მას მხარს. როგორ უყვარს ადამიანს საერთოდ ბუნება, ხილი, ბოსტნეული, დედამიწის მოცემული, აი ეს სიმდიდრე, როგორ პატივცემს. მერე კიდე არის ცეცხლი დაგვჭა სტიქიებში. ცეცხლი ეს არის ადამიანის ქარიზმატულობა. მისი გეგმები მომავლის, მისი მომავლის ჩანაფიქრი. თუ ადამიანს არანაირი გეგმა არ აქვს ცხოვრებაში, სამყარო შემოკარგო ძალიან ზრდილობიანია და მას ქვია უმაღლესი გონი. თუ მე მას არ უკაკუნებ ზუსტად და არ თქო ჩემს სურვილებს და ზუსტად არ ვაფიქსირებ, რომ ეს სახლი რისთვის მინდა, რატომ მინდა, როდისთვის მინდა, ის მე ვერ მომცემს ამას. სულ იცხოვროს ადამიანი ქირით, იმიტომ რომ მას თავში არ მოსდის, იმდენად ვერ იმეტებს თავის თავს, რომ მოითხოვოს სახლი. კარგი, კი ბატონო, ისაც უნდა. არ არის ამისთვის მზად და აი ამაზე ვამზადებ ადამიანებს ვიკვლევა. სხვათა შორის აგერ შენი რაღაცა ხედა ლამაზი, ლამაზი სამაჯური. ლამაზი ნივთი დავამზადებია ჩემს მინეროლოგს ზუსტად იმის მიხედვით, რომ როგორი კონსტიტუციები და ძალიან ბალანსირებული გოგო ხარ, ნუ ესეთ იშვიათად ხდება. ჰაერი 6, მიწა 5, ცეცხლი 3, წყალი 3. ახლა მე 1 მაქვს ცეცხლი, შენ 3 გაქვს. მე 3 მაქ ჰაერი, შენ 6 გაქვს. ანუ ძალიან ბალანსირებულია. აი ამას რო მოგცემ და დღევანდელი საღამოდან ძალიან იგრძნობ, იგრძნობ მის სიხშირეს, მის ენერგიას, დახედავ, აკოცებ, მოეფერები. ამას ქვია ავგაროსი. აი სიტყვა ავგაროსი თვითონაც გვაუწყებს, რომ ავი გოროსი თვალისგან დასაცავია, ბედნიერების მომტანია, რამდენი ქვა არის შეგისლია, იმდენი ქვა როგორც ესეთი შეუთვალო თითო ქვა, შემოსაყვარლო შენ ამას მომცემ შენ
ახლა სამაში გამიმართლებ აი ეს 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 და ჩახვალ ბოლოში. წარმოიდგინე ახლა აქ არის ზუსტად 23 ქვა და 23 წესიერი სრული სურვილი რო გაუშვა სამყაროს მეუფასთან მამაღმერთთან როგორც ქართველები ვამბობ იქ მიღებული სიგნალები უპასუხოდ არასოდეს აუცილებლად ბრუნდება. იმიტომ რომ ის არის მხოლოდ мама, მე ვარ შვილი, მისი პრეროგატივა შემისრულოს, ჩემი პრეროგატივა ვითხოვო ადამიანებს მიმართავ რომ ვთხოვეთ, ითხოვეთ სამყარო და ყველაფერი მეგობრებო, თქვენი გონება ისეთ რამეს ვერ ითხოს, რისი შესრულებაც ღმერთს არ შეუძლია, ისე რომ შეგიძლიათ აკაკონოთ და გაგეყოთ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა, საოცარი საჩუქარი მივიღე დღესთან, ბედობა არის, ბარბაროობა არის, ძალიან ლამაზად დაემთხვა დიახ თქვენი სტუმრობა ჩემს გადაცემაში, ჩემს ეთერში და ახლა ვინც გვისმენს, ალბათ ყველას აინტერესებს, როგორ დავიწყოთ დღე? აი გათენდა. ისო მიყოს თუნდაც მე ვასწავლი ახლა, რადგან მე აღარ მექნება მეტი შანსი, იმიტომ რომ წელს თორე კი ბატონო დიახ 2022 წელი, ეს არის ბევრი მეცნიერის ეზოთერიკის ნანატრი წელი, ჩვენ ძალიან დიდი მედებს ვდებთ ამ წელზე, იმიტომ ეს არის განუმეორებელი და საოცარი გრაციოზული ულამაზესი ვეფხვის წელი. ვეფხვი ეს არის გონიერი, ჭკვიანი, ძლიერი, სუფთა, გალანტური ცხოველი. ის მხარს დაუჭერს ადამიანებს დედამიწაზე, რომლებიც იქნებიან წიგნობარნი, გონიერები, რისკიანები და ჭკვიანები. და აი ეს ვეფხვის წელი მოკლედ შემოდის და ძალიან დიდი მეტი მაქვს მეც. ეხლა რაც აი როგორ უნდა შევხვდეთ მაშინ ვეფხვის წელს, როგორ მოვემზადოთ? სახლის საინტერესებს, მამასახლისებსაც საინტერესებს, რა თქმა უნდა, წინასწარ დავიწყოთ ჩვენი საცხოვრებელი სახლს. ეხლა მე იმათ კი არ ვასწავლი, რომ იმათ დაალაგონ და დაასუფთავონ, ჩვენ მათ ყოველთვის ისედაც ვალაგებთ, კი ბატონო, განსაკუთრებული დალაგება ჭირდება ესე. მოხდეს მოწესრიგება საცხოვრებელი სახლის, გადაიყაროს ყველანაირი ძველი ნივთები, ოდნავ ჩამოტეხილებიც კი, ტანსაცმელი, ფეხსაცმელი, რომელსაც აღარ ხმარობს ადამიანი. აი ამოისუნთქოს სახლი, აი ვიგზნობთ ხოლმე რაღაცას გავიტანთ სახლი. რაღაცა ძველი ნივთების განანო. ძველი ნივთების განანო მოხდეს, შეიცვალოს ღია ფერებით, თუ მუქი ფერის ფარდები აქვთ ან მაგიდის საფარი, ხელსახოცები, თვითონ ნივთებით შეიცვალოს ღია ფერებში უნდა იყოს. სანამ გადაწყვეტილი დიახ, რამე თუ ვეფხვი არის ტყის ცხოველი, როგორმე ბუნებრივი ნივთებით დაიწყოს, როგორც შესაძლებელია და თვითონ ვეფხვის ფიგურები უნდა იყოს როგორც არასდროს, რაც შეიძლება ბევრი. რაცა ბევრი უნდა იყოს სახლში. ძალიან ბევრი უნდა იყოს, იყოს ბუნებრივი ხისგან გამოჩუქურთმებული და თუ თვითონ გააკეთებს ამ ბილი სათამაშოები რომ არის აი ვეფხვის, ანუ ეგეც ხო თავ გააკეთებული ეს თიხის გან ათას და თაბაშირის და ხოლთ აი თუ თვითონ ადამიანს იშრომებს და თავის ვებხვის წელს სიყვარულს ჩადებს და შრომას ჩადებს და თვითონ გააკეთებს, ეს ძალიან კარგი იქნება. კარგი იქნება თუ დიასახლისი როგორც სალათის ინგრედიენტებს ვამზადებთ ხოლმე და ჩვენ შეგვიძლია მისგან მოვაწყოთ სხვადასხვა ფიგურები, აი თუ გააკეთებს თავის ოჯახისათვის ვებხვს შექმნის ამ შედევრს, ულამაზეს დიდ თეფშზე დააბრძანებს ესე თათებით, ასე იყურება ლამაზად, ეს თავისი გონებით შეუძლია ადამიანის შექმნას და პირველი უნდა დადოს სუფრის გაწყობის დროს ქალბატონმა შუაში თავისი ხელით გაკეთებული ვეფხვი, ირგვლივ შემოუწყოს უამრავი ციტრუსი, ყვითელი პორტოხალი, მანდარინი, ლიმონი, იმიტომ რომ ის არის ყვითელი ფერის კი არის ახლა შავი ლურჯი წყლის ფერის ზოლებით ვეფხვი, მაგრამ ცხოვრებაში ხო ის ყვითელ ფერებში აწყობს ახლა, იმიტომ გამოვატყვი, გამოვეწყე ცოტა ესეთ. ანუ ახალი წლის ღამეს იგივე სამოსი ყვითელი რომ იყოს, ანუ ოქროსფერი კარგი იქნება. აუ, ყვითელ ფერებში და თუ შეიძლება იყოს სამოსი ქალბატონებისათვის ტილოს ნაწარმი, აი რაღაც ბუნებრივზე გადაერთოს წელს გონება. სუფრაზე აუცილებლად უნდა იყოს ძვირფასი ხორცი მოხარშული და ესე დაჭრილი ამასათ, ხორცისგან ყველანაირი ძეხვეული, არაფერთან შეიძლება თევზი. თევზი არ შეიძლება. თევზი არ შეიძლება წელს.
ყველანაირი ხორცი. ხოლოდ არა შემწვარი, სულ მოთუშული ან მოხარშული. დიახ. კიდევ რა შეიძლება ვთქვა ახალწელთან დაკავშირებით? კიდევ რამე ისეთი ხომ არ არის, რაც შეიძლება რომ საჭირო იყოს, რომ სუფრაზე იყოს. კი, სუფრაზე უნდა იდოს განსაკუთრებულ მაღალ ესეთ ვაზაზე რაიმე ოქროს ნივთი, ახალი შენაძენი ოჯახისათვის, რამე თუ ოქროს მინერალი და ოქროს საერთოდ პირველია და წამყვარია, იმიტომ რომ ოქრო იზიდავს გავარვარებულ ლავას მზეს და ჩვენსკენ აბრუნებს და ოქროზე ძლიერი ნივთი მეორე არ არის და საერთოდ რომ დაებედოთ შემოსავლები, ბრწყინვალე ცხოვრება, გამართლებები, წინსვლა, თუ შეძლებენ ერთი ოქროს ნივთი იყიდონ და თუ ღმერთმა გაამდიდროთ და მდიდარი ხალხი გვიყოფოს ქართველებიც და საქართველოში მცხოვრები ყველა ეროვნების ადამიანის და თუ რამდენი ოჯახის წევრია, ყველა თუ იყიდის თითო-თითო ოქროს ნივთს და დაიბედებს სიმდიდრით აი ამ ოქროს. ანუ საახალწო ჯობერო ის ნივთი, რომელიც უფრაზე იქნება, პლუს ახალი იყოს. ერთზე დადოს თავისი ოქროს ნივთი, ბეჭედი იქნება, კოლონი თუ ცეპი თუ რაც იქნება. მე კიდევ უსურვებდი ჩემს ხალხს, რომ დაძვის ხე, რა თქმა უნდა, გამეტებულად მორთონ, შეიძინონ ბევრი სათამაშოები, ბევრი პატარა ვებჰუკები და სხვადასხვა, რა თქმა უნდა, სათამაშოები. და რა ფერებში უნდა იყოს ეს სათამაშოები? წითელ ფერში? ვერცხლის ფერ, ოქროს ფერ, იასამნის ფერ, ამეთვისტოს ფერ, კიდევ არის იქ მინერალი, ციტრინი, ცეცხლოვანი ციტრინი, უფრო ღია-ღია ფერები, რომ აი ვასიამოვნოთ ჩვენ ვებჰუკი და მე ვუსურვებდი რომ თითო ადამიანმა თავისი ფულის კუპიური, არა დაბალი კუპიური, იმიტომ რომ ჩვენ არ დავეშვათ დაბლა, უფრო მაღალ-მაღალ ენერგიებს, ვიბრაციებს ვიმოქმედოთ, თითო $100, €100, $100, ასე პატარა მისამაგრებლით მიაბას აი ამ აუცილებლად ნაძვის ხეს და ის რამდენიმე სამი კვირა ხოლმე მე მგონი ზედ იყოს ეს კუპიურები, მე ჩამოიღონ ეს კუპიურები და ჩაიდონ საფულეში. საფული აუცილებლად უნდა იყოს მწვანე, იმიტომ რომ შემოსავლების ფერი არის მწვანე, ასე რომ არ იყოს დოლარი არ იქნებოდა ჩემს. ესე იგი მწვანე საფულეს უნდა ვიყიდოთ. მამაკაცებმა მუქი ბორდო მწვანე ლაპატნიცოვე და საფულეს გალბატონება, ულამაზესი მწვანე საფულე, შავი, წითელი, არანაირ ბარაკის საფულეს არ წარმოადგენს ყველა არაჩა. განსაკუთრებით ესე იგი ვებხვის წელს. ეს ყველაფერი ისედაც ჩემთაკო ისედაც გავითვალისწინებ. ვებხვი ახლა მინდორზე დარბის და სიმწვანეში აღსულ და რა თქმა უნდა ვებხვის წელში უფრო მაგრად იმუშავებს მწვანე საფულე და შიგ ისეთ ადგილას ჩადებული ის მისი ფულის ფესლი, რომელიც არის $100, $100 თუ €100. ახლა ევროებზეა მაგის აქცენტი, იმიტომ რომ ჩემი ახლა მისმენენ და ალბათ იცინიან ჩემი ემიგრანტები, რომლებიც უამრავი მყავს და უამრავს დავეხმარე და უამრავი სიყვარული მოვიმკე მითგან და მათგან და მოდის და მოდის ეს ცეცხლოვანი ძალები და სულ მეუბნებია რომ მე 61 წლის ხარ, რა ახალ გაზრდა. ნამდვილად არ გეტყობა, ძალიან ლამაზად გამოიყურები. ადამიანი დროს აჩერებს და იმ მაშინა ვრემენი, აი დროის მანქანა თქმე ყოფილა ეს, როდესაც ჩვენს ირგვლივ სიყვარულის ენერგიას ამუშავებ, ადამიანებს მისცემ პირველი ეტყვი რომ გამარჯობა, გამოიწევ და იმას თავს დალოცინებ და გეტყვის გაგიმარჯოს. შეხედეთ როგორი სიტყვებია. ნუ ის რომ მეუნება გაგიმარჯოს, მე ვარ გამარჯვებული ამ დროს. გესმით? და ესეთ მწვანე საფულე ჩადონეს ფულის ფესლი და არასოდეს არ დახარჯოთ. აი ეს ფული, ანუ არ უნდა დავხარჯოთ, აი გმინდოდა მეკითხა, რომ მთელი წლის განმავლობაში ეს 100 ევრო იქნება, 100 ლარი. აი მერე რომ დადგება 2023 საოცრებათა წელი, უფრო მაგარი წელი, ეხლა ჩვენ გარდამავალ ეპოქაში ვართ და მერე ამ ფულს ამოიღებს და წავა ბაზარში ან საყიდლებზე და დახარჯოს. ეს იგი ერთი წლის განმავლობაში რაც არ უნდა გაგვიჭირდეს. აი ნებისყოფა უნდა გამოხურდავებთ. ნების
სკოპა ერთმა მითხრა გუშინ ეს გოგოებს ვესაუბრებოდი გაკვეთილზე და იცი რა მე არა მაქვს მაგის იმედი ნებისყოფა არ მეკრება როცა მე გამიჭირდება და არ მეკრება და ავიღო ეს და დავხარჯო ჩემო კარგო იქნებ და საერთოდ არ გიდევს ეს ფული ხო ნუ რატო უნდა დახარჯო შე თუ იმის ნებისყოფა ნება ყოფის ქვეშ თუ არა იყვანე მაშ რა უნდა ქნა ცხოვრებაში სხვა რამეს როგორ უნდა მიაღწიო ხო ამიტომ გაწუთენით ნებისყოფა და სწულებას გაუძელით და არ მოხსნათ და და დაუშვათ ძალიან ბევრი ადამიანი შეება გვისმენს ვისაც არ ექნება ახალი წლის გამოს $100 და 100 ევრო იცი რა ჩადოს 50 ლარიანი რა აუცილებლად აი ანუ მაქსიმუმი რისი შესაძლებლობაც აქვს დილით სულებნებ ხოლმე ჩემს მეგობრებს რომ დავიწყოთ დილა რა თქმა უნდა ბედნიერების შექსნებით ჩაიხედეს არკეში და უთხარი რომ გილოცავ ძირფასო შენ ბედნიერი ხარ შენ მილიონერი ხარ და ერთმანეთ მილიონერი ჩემო კარგო შენი თვალი ერთი თვალი მეორე ყური მთელი ჩვენი ტალანტები შეუფასებელი მილიონერი სხვა შეზეგ მეც მინდოდა მეკითხები და ხშირად მეუბნები ახლობე რომ კი დილა დაიწყეს რომ ზოგადად პოზიტიური და მხიარული ვარ მაგრამ ყველას გვაქვს რაღაც ხო ჩვენში რაღაცა სადარდებელი პრობლემა და როგორ შეიძლება ანუ ადამიანს უთხრა რომ კი მე კარგად ვარ ან იგივე თქვა დილას რომ დავიწყებთ რომ მე მაქვს ბევრი ფული მე მაქვს კარგი სახლი ყველაფერი კარგად არის როგორ ხარ არა მიშავს ისე რა თქვი კარგად ვარ აი ისე რა უკვე შეცდომა ხო? დიდია უფლის მადლი, დიდია სამყაროს ძალა. ან იმაში ვირას გაძლევს, ან ამის თქმაში ვირას გაძლევს. მოდი და თქვი რომ კარგად ხარ, გაიარე და წავა. და ეს ყველაფერი ბუმერანგივით უკვე დაგვიგონდება ჩვენ. დიდიდან მე უკვე წავიდა სიგნალი რომ დედამიწიდა 7 მილიარდიდან ერთი ადამიანი გამოიყო და ამბობს რომ მე თვითონ მებედნიერი და წარმატებული ვარ. ცხოვრების ყოველ მოსახერში მელოდება მხოლოდ წინსვლა, აღმავლობა და აღმაფრენა. დიდი მადლობა სამყარო შენ ამისთვის. აი მე ამაში ფულს არ ვიცი. ანუ ეს ყოველდღიურად ხო, რა თქმა უნდა, ის ხოთა შორის ჩემს კედელზე არის განთავსებული განზადებული ტექსტები, რომელსაც აფირმაციები ქვია ჩემს თქმას. ეს აფირმაცია, ეს არის განზადებული წინადადება, რომელიც ტრანსფორმაციაში გადადის და იღებს სამყაროს ცენტრი შეტყობინებებს ადამიანებისგან და გამომზადე ფშყალებში პარგალკა, თუ ისინი ვერ მოიფიქრებენ, რომ როგორ უნდა გააგზავნონ იქ ეს მესიჯები, მე დაუწერებ და თავი წაიკითხო. წავიკითხო და თავი ალბათ კიდევ გულწრფელები ვიყოთ, ხო? რა თქმა უნდა, თავი აი დიდ ქვევრში ჩაზახო და უკან თვითონ ამოგწამოს არ მოძები, ამოდი. თვითონ ხმა თვითონ ამოდის. ისე რომ ბედნიერი წელი. მე მინდა კიდევ აი ახალ წელთან დაკავშირებით ზოდიაკოს რომელ ნიშნებს გავუმართლებთ 2022 წელს. ზოდიაკოს თითქმის 7 ზოდიაკოს ნიშანი არის წელს დაწინაურებული, არეწყინოს დანარჩეს, იმათაც გავუმართლებს, მაგრამ ესენი განსაკუთრებულებია ვეფხვისთვის, იმიტომ რომ ვეფხვი არის გალანტური ცხოველი და ბრძენი და სიბრძნეს ვერ მიაღწევ თუ ცოდნის წყაროში არ ჩადგები. ესენი ბრძანდებიან ლომი, ტყუპები, ყურო, თხისრქა, ქალწული და თევზები. მე არ ვარ ეს მეწყული ხო მე აღმოჩნდი და ძალიან გავეხარდა რომ ვისაუბრო რო ზოდიაკოში ვარ დაბადებული იმიტომ ეს კურუები და ეს დანარჩენები სულ მაძიებლები არიან იმიტომ ეს არის წყლის ენერგეტიკა შემოაქვს ლომს და ისა ვებს და ხომ არ არის ახლა ვაი ვებქვის ყაოსანია ხალხო და არა დათვის ყაოსანი ან ლეოპარდის ყაოსანი ხო აი ვებქვი ეს ისეთი ემანაცია ისეთი ენერგეტიკა აქვს მას რომ შეგვიძლია ჩვენ წარმოსახვით, აი გარეთ რო გამოვდივართ, შე მანქანას ატარებ, მე მანქანას ვატარებ და სხვები არ ატარებ, თუ ამას არ აქვს მნიშვნელობა, რომ აი მე ვიცი ხოლმე, რომ წინ უკვე გავიმძღვანიე ყვითელი ულამაზესი დიდი ვეფხვი და ყოველთვის ჩემს წინ მიქრის და ესე იგი ხტუნაობს ჩემი მანქანის წინ, ანუ დაცვა გავიკეთე ამით. და აი ამასაც მოუწოდებდი, რომ ბავშვებს რო გაუშვებენ მარტო, სთხოვონ ვეფხვს. ჩემო კარგო, აბა, ეხლა დაელოდე ცეკვაზია, მერე გამოვიდეს და სახში მშვიდად მომიყვანე ჩემი ვეფხვი, ჩემი შვილიო. კიდევ რა შემიძლია რომ შევთავაზო ჩვენს მინერალს რაც შეეხება, რომელი გამო
ხადაც ამყარ მინერალები ესენი არიან რაღაც სამყაროს ძალები ოდითგანვე ჩვენი მეფეები მეფის მეუღლეები ალბატონები სულ იყვნენ მინერალებით გაწყობილი ტაზი სამოსიეცვათ და მეფის გვირგვინებსაც ეკეთათ იქ ლალი ციტრინები თუ ათასდაირი მინერალი და სულ ვიკვლევ ამას რომ რა ძალა აქვს ამას რა ხდება ამ დროს ეს არის წარსულის საინფორმაციო ველი და მას ის ატარებს 6-ეულ ენერგიას როდესაც დედამიწაზე იყო 6 როცა არ იყო მტრობა არ იყო შური ღვარძლი არ იყო მრუშობა არ იყო ცუდი საქციელი იმ ენერგიას, იმ აურას ატარებს ეს მინერალები და როდესაც ჩვენ ვიკეთებთ მას, აი ძველი ენერგიები თქო მოსავენ და ჩვენ ვართ მშვიდები, წყნარები, ბედნიერები და წარმატებულები. წლევანდელ წამყვან მინერალად გამოცხადდა ამაზონიტი. პირველი ამაზონიტი გამოცხადდა მიმიკეთია ახლა ავანჭურინი რამე თუ მწვანე არის შემოსავლების ენერგეტიკა ავანჭურინი და კიდევ რა თქმა უნდა ვეფხვის თვალი ვეფხვის თვალი იმიტომ რომ ვეფხვის წელია ამაზონიტი ეს არის მომწვანო მოვერცხლის ფრომ დღეში 7-ჯერ 8-ჯერ იცვლის სხვათა შორის ეს მინერალი ფერს და ცოტა ძნელი საშონელია მაგრამ აი მაინტერესებს საერთოდ შეგვიძლია ვიშოთ, საერთოდ შეგვიძლია ვიყიდოთ. ეხლა რეკლამას ხოლმე გავუკეთებ ჩემთავს და ერთ-ერთი მე ვარ, ვიცი. ანუ ყველა ის ადამიანის დაინტერესება შეუძლია თქვენს Facebook გვერდზე მოგზებნონ, მოგწეროთ და წაიღოთ. აი, ამაზონიტი თაკო ისეთი მინერალია, ჩემო კარგო, წინათ სახს რო აშენებდნენ, მის პატარა ნატეხს 4 კუთხეში უდებდნენ, ფუნდამენტში აგდებდნენ და მერე ზემოდან აშენებდნენ და თურქი ბიზნესმენი, მილიონერი კარგად იციქ როგორი ძალიან შეძლებული ხალხი ცხოვრობს, ისი არ გამოვა გარეთ პატარა ამაზონიტის ქვა რომ არედოს კოსტუმის ჯიბეში, პიჯაკის ჯიბეში. ან ქალბატონებს თავიანთი ძვირადღირებული ჩანთებში პატარა ადგილი არ მიუჩინონ, ეს ბარხატის ლამაზი სათავსოები აქვს შეკერილი და ესე ხელს ადებენ და შენ ახახარ ჩემო კარგო, აბა შენიცი, დღეს მე და შენ უნდა გადავწყვეტოთ ესა თუ ის საკითხი. კიდევ ერთი რამე მითხრა რომ ვეფხვი ხარს დაუჭერს გამბედავ ადამიანებს. რომლებსაც რისკავსანი ჩაფიქრებული რომელიმე ბიზნესი ან საქმის აშენება ან ყიდვა კრედიტების დამატება თუ რაღაცა ყველას გაუმართლებს წელს იმიტომ რომ ვებხვი არის ძალა და თავის ძალას უწილადებს მოსახლეობას და მხარს დაუჭერს მოკლედ ველოდებით ვებს და იცით რა მაინტერესებს ანუ 31-ში არ დგება ხოლმე ხო აღმოსავლური კალენდრის მიხედვით თუ არსები 1 თებერვალს შემოგზანდება ხო ვეფხვის წელი და შემოგზანდება მაგრამ ეხლა ჩვენს ადად წესებს ვინ გადა ანუ ეს ჩვენ ყველაფერი ეს ყველაფერი რიტუალი ასე ვთქვათ უნდა ჩავატაროთ 31-ში ეს ამ წესებს იცავს აი ქართველები ბევრი უკვე იყო ტიბეტში ინდოეთში აღმოსავლეთ კულტურას დაეუფლენ და უფრო აი ამ ძველ ად წესებზე გადავიდა. Ну, მაგრამ ეს არის 1% საქართველოს მაცხოვრებლობის. მაგრამ მე პირადად ვისეიმებ 31-ში და ყველაზე მთავარი ქალბატონებს მოგმართავთ, ჩემო ძვირფასებო, არ დაიღალოთ ზედმეტად. აი 31-ში ისეთი გაპრანჭულები, სუბუქი მაკიაჟი, თვალებზე უფრო მეტი ჭყრიალა და ბწყინავი წენები. ანუ ჭყრიალები უნდა ვიყოთ, ესე იგი ახალი წლის ღამეს. აი თვითონ ეს ნივთებიც იყოს ისეთი თვალწარმტაცი. ვერცხლის ფერი ხო შეიძლება? არა, ოქროს ფერი უნდა იყოს. ისედაც ანგრევს ენერგიას, ჩემო კარგო, ვერცხლი ეს არის. აი მე მაგალითად არ მიყვარს ოქრო, მიყვარს უფრო ვერცხლი. ხო, ეს შენი ბუნებიდან გამომდინარეა, შინაგანი ხასიათი გაქვს უფრო გასაბწყინი და როგორც კი გაბწყინდები ჩემო საყვარელს, პატიჟებს შენთან. როგორ მოვიპოვოთ მაშინ სიმშვიდე? აი სანამ სიცოცხლის სიყვარულს არ შეიგრძნობენ. რომ გაიაზროს რომ ისეთ ცოტა ხანი ვარ ჩამოსული წუთი სოფელში ცხოვრობ და ეს ცხოვრება წამია. სიტყვა წამი შედგება სამი ასოსგან: წარსული, აწმო და მომავალი. დიახ, ნახეთ რა არის. ანუ ერთად არის ეს ყველაფერი და მოდი და შეიგრძენი ყოველი დღით იზეიმე, ერთი ჭიკაცივი წყალი და ერთი ნაჭერი შავი პური თუ არის, ის ხო დააპურებს ადამიანს. მოდი, აი ესე მარტივად გაიაროს ადამიანმა ცხოვრება და გახდეს მადლიერი და მადლიერ ადამიანს გაიცნება, სადა წამოვა.
ცოდნით, განათლებით, სხვათაშორის წიგნი დავწერე და დავარქვი სათაური როგორ ვიცოცხლო ციცოცხლე. ნახე რა იყრება ცოტეში. ანუ ინსტრუქცია შევქმენი, წაიკითხე ჩემო კარგო და დაიწყე რომელ შეცდომას ფიზიკურ დონეზე რომელი დავადება მოაქვს, რომელ შეცდომას. აი მე დაავადების თემასაც მინდა შევეხოთ სანამ გვაქვს თავისთავად სანამ დაგემშვიდობებოდეთ, იმიტომ რომ თქვენ სახალხო მკურნალი ბრძანებით როგორი სახით ხდება აი ამ ხალხის განკურნება და მე ვიცი რომ სიმსივნესაც კი კურნავ თქვენ. აი მე კი აქვს ეს არასოდეს არც ვერ ჩემ თავზე მაგა ეს ჩემთან ძალაუნებრად გამოდის ხო სამყარო. აი როგორც კი ეს ადამიანი იწევს სამყაროსთან ურთიერთ თანამშრომლობას და ის თვითონ იკურნება შემდეგ უკვე. სამყაროს ენერგიები შემოდის მის დაბალ ვიბრაციებში, შენ დაბალ სენსორებში. იცით როგორ არის ზოგიერთი ადამიანის ენერგეტიკული აურა? აი წარმოვიდგინოთ კაპრონის კოლგოტკა ჰა ჩურკი წამოვიდა და ფრჩხილი მომიხვდა და ჩამოიშალა. აი ესეთი ჩამოშლილი, აი ყოველ აგრესიის დროს, ყოველი ჩხუბის დროს მისი ფრაქტალები, აი მისი ენერგეტიკული კვანტები, აი ესე ზემოდან ქვემოთ იშლება, ჩამოდის დაბლა და ადამიანს აწევა მერე მხრებზე, კისერზე, თავზე, ტკივათეს, ხერხემალი. აი როგორ დავაკავშიროთ აბა ეს ორგანოებთან? ეს თეთრი ეს დისკები, ნერვები მოეტნა, ათრეული ფეხებით ახალგაზრდა გოგო ბიჭები, ნუ ადამიანს ვერ ნახავ რომ ხერხემლის პრობლემა არ ქონდეთ, ხო? არასწორი ცხოვრების წესებით, არც ვარჯიშობენ, არც ტაძარში დადიან, არც მედიტირებენ. რა ვიცი, აი სამყაროს სულის კვეთებას უნდა შეუერთდნენ. ყველა დაავადება ინკურნება ღმერთისთვის, არც ერთი დაავადება განუკურნებელი არ არსებობს, იმიტომ რომ ყველა დაავადება მერე და მერე შექმნილი, მე არ ვამბობ დაავადებულ უკვე დაავადებულის, მერე და მერე შექმნილი ყველა ადამიანმა თვითონ დაასაჩუქრა თავისი თავი, ამას ქვია კარმა. კარმა არის მიზეშედეგობრიობის კანონი, რასაც აძლევს სამყაროს, ანუ რასაც ვთესავთ, იმას ვიმკით უკან. შევასწოროთ ნათესი, ავიღოთ ახალი თესლი, არ დავაჭიანოთ ეს თესლი, თავის ზოლზე დავთესოთ და ჩვენი თასიც სამყაროს, ჩვენი ენერგეტიკული გრაალის ფიალა ამოივსება დადებითი ინფორმაციით, დადებითი თესლით და ყველა დაავადება განკურნებადი. აი მოდიან გოგოები, ქალები, ღმერთო ჩემო, თვალებიდან ცეცხლი მოძის, პირდაპირ შუფილი, გადატკეცილი, გაახალგაზრდავებული, ახალი ენერგიები რომ შემოდეს, ეს ჩამოკიდებული კუნთები, რომელიც სიბერის ნიშანია, ნიშნებელია, ხო, ეს ნაოჭები, ხაზები, ეს კუნთები ჩამოწეული, მოდის, ეს კუთი აკრებილი აქვს, რა, სასწაული, მეთქე ყოჩახ გიმუშავია. ვაი მე როგორ შემამჩნე, სახე გაქვს უკვე გასწორებული, ვეუნები უკვე აღარ გაქვს ეს სიბერის ნიშნები სახეზე, ძალიან მარტივია იყო ბედნიერი. მე გთხოვთ მეგობრებო, გაიღვიძეთ, აღარ არის დრო. 21 საუკუნეა, თან ვეფხვი წელი დაიწყება ახლა რამდენიმე დღეში. ვეფხვი არის გონიერი ცხოველი და ჩვენგანაც ითხოს მაღალ გონიერებას. ჩაუჩნდეთ, წავიკითხოთ წიგნები, ვეფხვის ყაოსანი ხელახლა წაიკითხეთ, სულხა საბა გადმოიღედა წაიკითხეთ, ვაჟაბ შაველა, ჩვენი გენიოსი, მას ბადალი არ აქვს და ახლა მინდა რომ პირველად თქვა, აბასინათ იყო ასეთი კონკურსი, პლანეტარული კონკურსი და პირველ ადგილზე გავიდა როგორც კოსმოგენური ინფორმაციის მცოდნე და სამყაროს ენერგიების აღმწერელი მეცნიერების შეჯიბრი იყო. პირველ ადგილზე გავიდა პლანეტარული შოთარუსთაველი 100%-იან შეფასებაზე, მეორე ადგილზე გავიდა, გაიყვანეს და დაასახელეს ვაჟაბ შაველა და დანარჩენი ბალზაკი, ტურგენევი, პუშკინი თუ ჩვენი დანარჩენი წერლები გავიდნენ 25%-იან შეფასებაზე. და როდესაც ჩოთარუსთაველის შვილი ხარ და როდესაც ვაჟას სული ხარ, ხო, არ შეიძლება ჩვენ ვიყოთ ღარიბები, ნერვოზიანები, უბედურები, მოკლედ ვიცხოვროთ ბედნიერად და გონივრულად. ძირითადად რა ასაკის ადამიანები მოგმართავენ ხოლმე? ეხლა აი ბოლო ორი და აი რა პერიოდში შეიძლება ადამიანი მოერიოს ამ ყველაფერს? აი ცოტა ის უხეშად რომ ვთქვა, მესმის რომ ინდივიდუალურია ყველაფერი, მაგრამ აი მაინც აი რა დროში შეიძლება იგივე ადამიანს სურდეს რომ იყოს ბედნიერი, ეს დეპრესია დაამარცხოს, სიყვარულში გაუმართლოს, ვიღაცას გათხოვება უნდა, ვიღაცას პირიქით ოჯახის დანგრევა უნდა და არ მოსწონს იქ სადაც არის, ვიღაცას ფული უნდა, სახლი თუნდაც, აი რა პერიოდში თუ აი ვთქვა ბოლომდე
მიენდო ამ ყველაფერს. რა თქმა უნდა, თუ გულის ყურით მომისმინა და გონის კარი გამიღო, კარმაც მისია, ხო, იესო ქრისტე ამბობს, რომ მე ვარ კარი და ამ კარმა თქვენ უნდა გაგაბედნიეროთ. Am Bolodrus war der Büro, Frau Achelgas der Bimodian, Ostad Slam, da ich set ihm Saubashiari, Robet Nerebis Paket, ich sage, und es ist da war Küchep, dann muss dort. Mobsan, die Zeige, Bet Nerebis Paket, weil mir ein Träger der Schigra Paket, nur Agenirte Bizeire, Ignebizeire, Zisamisati Gaviarot, Lexia, Gagotili, Chemtan, Etchelmodis, Tago Chemtan Adamian, mit Jara Sajero. Etchel. Ისე და ჩვენ ცოტა საქართველოში ხელმოკლედ ცხოვრობ ჩვენი ერი, ჩვენი ხალხი და ეხლა მე რო იქ ჩამოვაყალიბო რომ შენ 15 სიანსი უნდა გაიარო შენ 25 შენ 20 ეს ჩემგან არ იქნება მოგებული და მე ვიცი თქვენ ემიგრანტებსაც ეხმარებით. ხუთიშვილის დედა ვარ, ქართველი ქალი ვარ, ჯერ მოქალაქე და ხუთიშვილი და მე ვარ სპეციალისტი, ხო? ყოველთვის მათ ჯიბეს უფრთხილდები და ამ ციგანში რომელსაც ვატანე მათ ორი ციგნია, ყველაფერი დავწერე თუ კი რამე ვიცოდი და რისთვის უნდა იაროს ჩემთან. ანუ ესე ეს ციგნები მხოლოდ მხოლოდ თქვენთან არის შესაძლებელი რომ შევიძინოთ, ანუ გაყიდვაში არ არის ასე ვთქვათ. გაყიდვაში არ ჩაუში იმით რომ მისი წამკითხავი რიგითი ადამიანი არ არის და ის ადამიანი რომელიც მოდის თქვენ მოგმართავთ იმ შემთხვევაში უკვე ამაზე უკვე იზრუნა ჩვენი მზის სისტემის საუფლოს წარმომადგენლობა, მისმა მფარველმა ანგელოსმა, მისმა წინაპრების სულებმა რომლებიც გადასახვის მერე გვერდში გვიდგანა და ყველანაირად გვეხმარები, ახალ სიზმრებშიც კი გვეცხადება ხომ ებებია ბაბუის სული და რაღაცას გვანიშნებს, ხო, ისინი არ უჩვევ არ ყდებით არასოდეს. გვეხმარებიან ანგელოზები, წინაპრების სულები, გვარის ანგელოზები. ანუ სიზმარს ყურადღება უნდა მივაქციოთ, ხო? გვარის ანგელოზები, ყველა ანგელოზი, მოკლედ თითოეული ადამიანის გადარჩენაზე მიდის ახლა აქ საქმე, რომ უნდა ჩვენ გადავრჩეთ დედამიწელები, ახლა მეწყულის ეპოქა მოიწყობს განათლებას, ადამიანის გაგვი წებას, აი ამ ჩაკრას ქვია ბუთხიალური. ბუდა, რას ბუძიც, ბუძიც, გავიღვიძოთ. გავიღვიძოთ, გამოუფხიზლდეთ. გამოუფხიზლდეთ, კი. ხო და აი ამას უხსნი ძალიან მარტივად, სიტყვა ყველაფერი. დაარწმუნო, გააბედნიერო, გაუშვა. მირეკას და მეუნება, გამომივიდა. ქმარს გაცილებული ვიყავი 8 თვე, დამირეკა, თვითონ არ დაურეკია გოგოს. მე უღლემ დაურეკა და უთხრა, კაი, შვილები არ დავტოვოთ. ასე მამის გარეშე და მოდი შევრიგდეთ და მოვრიგდეთ და დავილაპარაკოთ. ანუ ის ნეგატიური ენერგია, რომელიც ამათ განაშორებდა და ის ურევდა აი ამ გოგომ, ეს ენერგია დაასავა. თქვენი მეშვეობით, თქვენი დახმარებით. დიახ, და უკვე მის ირგვლივ ყველაფერი, ყველანაირი მექანიზმი ამუშავდა სიკეთისკენ, მოკლედ. სულ მე ვამბობ, რომ არ დაანგრიოთ ოჯახები, გოგოებმა გატარება ისწავლეთ, გოგოებო. მესმის, რომ ეხლა ეს დაგიშავა, ეს ესე. ალბათ ორივე ადამიანმა უნდა დათმოს, პრინციპში, არამატო. ხომ აქ ხალმა უფრო მეტი უნდა დათმოს, იმიტომ რომ мама არის მზე შვილის და დედა არის მთვარე შვილის. ორი ფთით რო იფრინოს შვილმა, აუცილებლად მზეც ჭირდება. დაბა და მთვარეც. ღეც და ხამე პლუსიც და მინუსიც. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ თამობზანებისთვის. მე ვფიქრობ, დღევანდელი ჩვენი გადაცემა ნამდვილად დაეხმარება ჩვენს მსმენელს, ყველა იმ ადამიანს, ვინც გვისმენდა ჩვენთან ერთად იყო, ვინც შემდეგ იხილავს უკვე ჩვენს გადაცემას. და მოდით მიულოცოთ ახლა რადიო დუეტის მეშვეობით არ დაიდარდოს ტალღიდან ჩვენს რადიო მსმენელებს, ემიგრანტებს, სრულიად საქართველოს და ყველა იმ ადამიანს, ვინც ინტერნეტის საშუალებით გვისმენს, დამდეგი შობა ახალი წელი. აი ამ სიმღერას თაკო და მეც ვაჩუქებ თუ შეიძლება, ჩუქნით თქვენ. და მიულოცოთ დამდეგი შობა ახალი წელი. მილოცავთ და გისურვებთ ყველანაირ საუკეთესოს და წარმატება ჩემო ემიგრანტებო, ჩემო საყვარელო ადამიანებო. მაჟიალებს ახლაც რომ ლაპარაკობ, როგორ ძალიან მიყვარხართ, რამდენ დროს გითმენთ ამ ჩარტებში, ხან 1 საათი ველაპარაკები ადამიანებს და ვაღვიძებ და სიყვარულს გაძლევთ და მე თქვენ მიყვარხართ, გულწრფელად გეუბნები. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ ქაბოტონი ცისნაბი ქარაული. შეგიძლიათ გამოიწეროთ Facebook გვერდზე, სადაც ნახავთ უამრავ საინტერესო მიმართვებს, ვიდეოებს, ასე ვთქვით, გაკვეთილებს და პლუს ასევე შეგიძლიათ და შეგიძლიათ დაუკავშირდეთ უკვე Facebook-ის მეშვეობით, რათა იგივე ის წიგნები შეიძინოთ და დაამზადოთ აი ესეთი მსგავსი ლამაზი სამაჯური, რომელიც უკვე ჩემია და დღევანდელი საღამოდან აი რაღაცა ჩემს ხელს თილისმა. თილისმა.
თილისმა, რომელიც სულ ჩვენთან ერთად იქნება. Ნამდვილად, ნამდვილად. ყოველთვის, ცხოვრების ბოლომდე. Მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ და მომავალ შეხვედრამდე მეც მოგილოცავ დამდეგშობა ახალ წელს და მომავალ წელს დარწმუნებული ვარ კიდევ არაერთხელ შევხვდებით ჩვენს ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე. Გეთანხმებით. Მეც მჭირდება, უცებად გესტუმრებით.